მოგესალმებით ძვირფასო ტელემოყრობლებო, ეთერშია ტელეკომპანია დრო და გადაცემათა ციკლი ახალგაზრდა ექსპერტთა დრო. მე ვისაყვანი რუსლან Shavadze გახლავართ. დღევანდელი ჩვენი სტუმრები გახლავთ როინ Chituashvili და თორნიკე ნატროშვილი, ჯავახშვილის სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის ლიდერები. ძვირფასო ტელემოყრობლებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იქნება წყალი როგორც საერთაშორისო უსაფრთხოების ერთ-ერთი მექანიზმი, რომელმაც შესაძლებელია გამოაცოცხლოს ეკონომიკა ან შესაძლებელია გახდეს დავის საგანი. მოგეხსენება დღეს სოფლიოში პირველი რესურსი, რომელზეც ფაქტობრივად დავა მიმდინარეობს, გახლავთ ნავთობი, მაგრამ ექსპერტების გათვლით სულ მალე შესაძლებელია 15 წლის ვადით ამოიძოროს მინერალური წყლის რესურსები და სოფლიო შესაძლებელია დადგეს ფაქტობრივად წყლის დასალევი წყლის გარეშე. მოგეხსენება საქართველოს ძალიან მდიდარია მინერალური წყლებით. საქართველოში არსებობს 26,060 მდინარე, 860 ტბა და ფაქტობრივად ძალიან მდიდარი არის ჩვენი ქვეყანა ამ რესურსით და ჩვენ სწორედ დღეს ვისაუბრებთ გადაცემის პირველ ნაწილში წყალი როგორც საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმი და რამდენად კარგად ითვისებს საქართველოს მას, რამდენად სამართლებრივ ნორმებში ჯდება ეს სასმელი წყლის გამოყენების მექანიზმები, რომელი კომპანიები არის საქართველოში ბაზარზე, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ უშუალოდ ჩვენი სტუმრების მიერ წარმოდგენილ პროექტს, რომელიც ეხება უშუალოდ ჩვენი დღევანდელი ეკონომიკის გამოცოცხლებას და სწორედ იმ გლობალურ პროექტს, რომელსაც ფაქტობრივად უნდა დააყენოს საქართველოს ფეხზე. ბატონო თორნიკე, მე მინდა თქვენთან კითხვით გადმოვიდე. მოგეხსენება საქართველოს ძალიან მდიდარი არის წყლის რესურსებით, აქ ჩამოთვალეთ მდინარეების, ტბების რაოდენობას, ჩამონადენი წყლების რაოდენობას და ფაქტობრივად აღსანიშნავია ის მომენტი, რომ საქართველოს ლიდერია არა მხოლოდ კავკასიაში, არამედ ძალიან დიდ ქვეყნებსაც უსწრებს წყლის რესურსების მართვის. და თქვენ რომ დავიწყოთ საუბარი უშუალოდ რამდენად კარგად გეგმაზომიერად და სახელმწიფო პოლიტიკა რამდენად მოქნილი არის წყლის რესურსების ათვისების. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის და ამ თემის პოპულარიზებისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ საქართველოს მართლაც ძალიან მდიდარია. თქვენ გამოგრჩათ გრუნტის წყლები, რომელიც ამ მხრივ გრუნტის წყლების მხრივ ძალზედ მდიდარი კი ამოუწურავი რესურსი აქვს. ჩვენ შეგვიძლია სოფლიოს 7 მილიარდი მოსახლეობის 24 საათში სრულად ათვისება და დაკმაყოფილება წყლის, სასმელი წყლის, ანუ მტკნარი წყლის საშუალებით. ამ თქვენ კითხვას რაც შეეხება სახელმწიფოს პოლიტიკაზე ამ მხრივ. ეს ძალიან ზოგადი კითხვა არის, თორნიკე, მაშინ დავიწყოს ელემენტარულად ჯერ უშუალოდ თქვათ სპეციფიკა იგივე იმით, რომ ლიხის ქედი ფაქტობრივად ყოფს საქართველოს შავი ზღვის აუზის მდინარეები, სადაც ფაქტობრივად 18,000 მდინარეზე მეტი ჩაედინება შავ ზღვაში, ხოლო 7,000-ზე მეტი კასპიის ზღვაში და 53 წყალსაცავიდან ფაქტობრივად 35 დასავლეთში. ანუ რამდენად განაწილებული არის ეს რესურსები კარგად და რამდენად ათვისებული არის. სახელმწიფო პოლიტიკა საერთოდ თუ არსებობს წყლის რესურსების მართვასთან დაკავშირებით. სახელმწიფო პოლიტიკა რომ არსებობდეს, ნამდვილად ესე არ იქნებოდა, იმიტომ რომ რაღაც წყლის სასმელი წყალი დღესდღეობით გძვირდება და ამის მონაცემები გვაქვს ჩვენ, რომ აპირებს სასმელი წყლის, სახელმწიფო აპირებს სასმელი წყლის გაძვირებას. და ეს რაც შეეხება დასავლეთს და აღმოსავლეთში განაწილებულ მდინარეებზე და წყლების რაოდენობაზე, ამასაც მეტყველებს, რომ აღმოსავლეთში რაღაც შირაქის და ერდრის ვაკეებზე გაუდაბნოების საშიშროება ემუქრება და ამასაც სახელმწიფო ჩემი აზრით არაფერს არ ცდილობს, რომ რაღაც შეცვალოს და ამას ცოტა ხელი შეუშალოს. ანუ ამ მართულებით ფაქტობრივად სამწუხაროდ სამუშაოები არ მიმდინარეობს. და თქვენ თუ გაქვს მონაცემები, მე უშუალოდ ვიცი, რომ თქვენ გრუნტის წყლებთან დაკავშირებით გაქვს ნამუშევარი და მართულებით მუშაობთ და პროექტის ამას ეხება, მაგრამ უშუალოდ ტელემოყრობილს კარგად გამომარტოთ, რამდენად გამართული არის საემილერაციო სისტემები და თქვათ იგივე გვესმის, რომ იგივე სხვადასხვა ტელევიზიები ჩუქდება, რომ რეალურად სირცხვილი არის, ოდესაც საქართველოში ზოგიერთ რეგიონში იგივე ავიღოთ კასპში, იგივე სხვადასხვა რეგიონში, ძირითადად აღმოსავლეთის და ქვემო ქართლის რეგიონებში სასმელი წყლის პრობლემა აქვს მოსახლეობას ფაქტობრივად და არ მიეწოდებათ რეალურად სასმელი წყალი ეს მარტივად მოგახსენეთ ახლა იმ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და ახლა ციფრებსაც მოვიყვან იმისთვის, რომ უფრო რაღაც დამაჯერებლობისთვის. ანუ საქართველოში გრუნტის წყლების, ანუ მიწისქვეშა სასმელი წყლების რაოდენობა არის 563 კუბური მეტრი წამში. აქედან საქართველოს წყლის რეალიზაცია შეუძლია 301 კუბური მეტრი წამში.
ამში. ანუ ეს რაღაც ძალიან დიდ ციფრებზე მეტყველებს, აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია სოფლიოს მოსახლეობის 7 მილიარდი მოსახლეობის სრულიად სასმელი წყლით ათვისება. ანუ ევროპის ჯანდაცვის ორგანიზაციების გათვლით დღიური ნორმა ერთ ადამიანზე შეადგენს 2.2 ლიტრ წყალს. ანუ ეს 7 მილიარდ მოსახლეობიდან არის სადღაც 18 მილიარდ ლიტრზეა საუბარი 24 საათში და საქართველოს შეუძლია ამ რაოდენობის სრულიად ათვისება. ანუ ჩვენ შეგვიძლია 26,000 ლიტრი წყალი ვაწარმოოთ 24 საათში. და ამის ბატონო თორნიკე და ეს სასმელი წყლები, თქვათ, გრუნტის წყლები, რომელიც ფაქტობრივად ამ გამოკვლევების შედეგად საქართველოში აღმოჩენილი არის და აუთვისებელი არის რაღაც ნაწილი ამის. ფაქტობრივად მთელი საქართველოს ტერიტორია არის შესწავლილი და სწორედ სასმელი წყლების რესურსი სადაც შესაძლებელია რომ იყოს. დიახ, შესწავლილია ეს მეცნიერთა ჯგუფები ამაზე 12 წლის განმავლობაში მუშაობდნენ და მანძილზე და ანუ აქ გათვლილია ყველაფერი, აღწერილია ის წერტილები, სადაც უნდა დადგეს ეს სასმელი წყლის. ანუ 75 მუნიციპალიტეტში დგება სადღაც 2 სულ მინიმუმ 2 ქარხანა, სადაც ეს ნამდვილად პროექტის შესახებ ნამდვილად. მე მინდა აღნიშნო ზრხოსტორმოყლებობა, რომ სასმელი წყალი, როგორც თქვათ, შესაძლებელია ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე დიდი და ფაქტობრივად გამოყენებადი რესურსი, რომელიც ფაქტობრივად საქართველოს სინდრომის თითულება, შესაძლებელია გახდეს დამათახმებით ბატონებო ალბათ დაპირისპირების საგანიც. ჩვენ კარგად გვახსოვს 2008 წლის აგვისტოს ომის წინ 2007 წელს წყლის კრიზისი შეიქმნა ცხინვალში და ამის შესახებ რომ ბატონო როინ ჩიტუაშვილით რომ ამის შესახებ ამ წყლის კრიზისზე რო ვისაუბროთ და რა ვითარება არის დღესდღეობით. დიახ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. წყლის კრიზისი, როგორც მოგეხსენებათ, ახლა ჩვენ კონკრეტულად ვსაუბრობთ 2008 წლის ომამდელ პერიოდზე, ხო, როგორც 7 წლის ბოლოს და 8 წლის დასაწყისში რაც მოხდა. როგორ იყო ეს როგორ არის? ანუ ძირითადად შიდა ქართლის მოსახლეობას იმ გლეხებს, რომლებიც იქ მეურნეობას, რომლებსაც იქ მეურნეობა აქვთ და რაღაცა მოყავთ ხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ, ხო? სარწყავი წყლები აქვთ ცხინვალის კონტროლირებადი ტერიტორიიდან. ანუ ცხინვალს აქვს კონტროლი ამ სარწყავი წყლების გაშვებაზე ან არ გაშვებაზე ან ასე შემდეგ და როდესაც უკვე წამოიწყო და დაიწყო ეს პრობლემები, ეს დაპირისპირება, ეს უფრო დაიძაბა სიტუაცია, შესაბამისად შეწყდა იქიდან ამ სარწყავი წყლის მიწოდება მოსახლეობისთვის და მოხდა ის სავალალო შედეგები, როდესაც დაიწყო ხეხილმა ხმობა, ვეღარ მოყავდათ მოსავალი, სამჯერ შემცირდა უკვე ეს მოსავალი, რომელიც შიდა ქართლის მოსახლეობას მოყავდა. ედილი ბატონო როინ, მე ასევე დავამატებდა ეკონომიკას, რა თქმა უნდა, გააგრძელეთ. მე მინდა დავამატო თვალსაჩინოებისთვის, რომ 2007 წელს, როდესაც ცხინვალის არ მიეწოდებოდა 7 დღით თუ 9 დღით სწორად თუ არ ვწდები 9 დღით აღარ მიეწოდება სასმელი წყლები და სწორედ საქართველოს მაშინდელი კონტროლირებადი ტერიტორიიდან გადიოდა ცხინვალზე სასმელი წყლის არხები და სწორედ გაფუჭებული იყო ეს არხები და ცხინვალის მთავრობა, მაშინდელი დე-ფაქტო მთავრობა აწარმოებდა მოლაპარაკებას საქართველოს ხელისუფლებასთან, ხოლო საქართველოს ხელისუფლება შეეცადა ჩაერთო ამ პროცესებში მაშინდელი სანაკოების მთავრობა, დროებითი სანაკოების მთავრობა და უშუალოდ ისინი დაემყარებენ ერთმანეთზე კონტაქტი და შემდეგ ისე მოხდა, რომ სანაკოების მთავრობას ფაქტობრივად ცხინვალის რეგიონი არ მიესალმნენ და მათთან დამოლაპარაკება არ დაიწყეს და ფაქტობრივად ისე მოხდა, რომ ეს პრობლემა ძალიან გაიწელა და ცხინვალი ფაქტობრივად წყლის რესურსის, სასმელი წყლის გარეშე დარჩა, რაღაც ნაწილი შეაკეთა მაშინდელი რაღაც კუთხით საქართველოს მხრიდან შეეკეთა, მაგრამ რაღაც მცირე ნაწილით მიეწოდებოდა ცხინვალის მთავრობას, მაგრამ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ აი ეს კონტროლდებადი ტერიტორია, როდესაც 2007 წელს ჩვენს ტერიტორია, ჩვენს ფარგლებში იყო. დღეს აღარ არის და ფაქტობრივად ჩვენ ეს ბედნიერების დაკარგული. თქვენ როგორ ვფიქრობთ, ალტერნატიული მექანიზმი თქვათ რა შეიძლება შიდა ქართლში რო შეიქმნას თქვათ სარწყავი წყლის არა მხოლოდ სარწყავი, ასევე იმიტომ რომ სასმელი წყალი არ არის ფაქტობრივად. აი სასმელი წყალზე ზუსტად ჩვენი პროექტი ისაუბრებს შემდეგ ბლოკში ამაზე დაწვრილებით, მაგრამ მოდი აქაც ვთქვათ მოკლედ, რომ სასმელი წყლის პრობლემა როგორ შეიძლება მოგვარდეს. საქართველოს აქვს ძალიან დიდი რაოდენობით გრუნტის წყალი. გრუნტის წყალი, ჩვენი გრუნტის წყალი არის ისეთი და იმაზე უფრო მდიდარი და შემადგენლობა ისეთი აქვს მინერალების, როგორიც აქვს საფრანგეთის და იტალიის
მიერ დამზადებული წყალს ლაბორატორიაში. ჩვენთან მიწიდან ამოდის ეს წყალი. შესაბამისად შეგვიძლია ამ წყლით საზოგადოების ასე ვთქვათ უზრუნველყოფა. მაგრამ ამისთვის აუცილებელია განხორციელდეს სახელმწიფო რა პასუხისმგებლობა უნდა ითვისოს. თვითონ მოგეხსენებათ კანონი, ადმინისტრაციული კანონი, რომელიც ფაქტობრივად არ არის გამართული, ითვალისწინებს ეს ადმინისტრაციული კანონი, მუნიციპალიტეტი თვითონ პასუხისმგებელი არის და ერთიანი სისტემა ამ იგივე სარწყავი, იგივე სასმელი წყლების სისტემა, იგივე ქალაქებში რაღაც კუთხით კომპანიები ასრულებენ, მაგრამ სოფლებში ან სხვა იმაში ვერ ასრულებენ, ფაქტობრივად უნდა ითქვას, სახელმწიფოს უნდა ქონდეს ეს პოლიტიკა რომელიმე კერძო პირმა უნდა იყოს თუ სააქციო საზოგადოება უნდა იყოს თუ ეს როგორ უნდა მოვაგოროთ ეს ეხლა ეს გადაღებული თემა ტენდერების მაინც წამოიწია ჩემ ასე ვთქვათ საუბარში ეხლა წამოიწევს იმიტომ რომ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში აქვს პასუხისმგებლობა სახელმწიფოს ადგილობრივ თვითმმართველობას მუნიციპალიტეტის გამგეობას საკრებულოს მაგრამ არ აქვს ფინანსები იმისთვის რომ გააკეთოს ის პროექტი რომელთაც უზრუნველყოფს სასმელი წყლით მოსახლეობას თუნდაც შიდა ქართლის რეგიონში თუნდაც ქვემო ქართლის რეგიონში თუნდაც კახეთის სამხრეთი რაიონები ავიღოთ მაგალითად დედოფლის წყაროს სიღნაღი ავიღოთ სიღნაღის რაიონი ეს აქ წყლის სერიოზული პრობლემაა სასმელი წყლის სერიოზული პრობლემაა დედოფლის წყაროს რაიონში სადაც ხალხს ზოგ სოფელში გრაფიკით მიეწოდება წყალი და ზოგ სოფელში საერთოდ არ აქვს წყალი აქედან გამომდინარე ჩემი აზრით კერძო პირების და მონოპოლიების დრო არ არის ეხლა საქართველოში ვიღაცების ჯიბების გასქელებაზე არ უნდა იფიქროს თავრობამ უნდა მოხდეს ძალიან ასე ვთქვათ ობიექტური ტენდერის გამოცხადება უნდა აიღოს ერთ-ერთმა კომპანიამ თავის თავზე სასმელი წყლით უზრუნველყოფა მოსახლეობის და უნდა მოხდეს ამ კომპანიის პასუხისმგებლობის დაყენება სახელმწიფოს წინაშე. კეთილი ბატონ როი, მადლობა საინტერესო მოსაზრებისთვის. ბატონ თორგი, მინდა თქვენთან გადმოვიდე კითხვით. თქვენმა კოლეგამ აღნიშნა ასევე ის, რომ უშუალოდ ეს ტენდერები, როდესაც ტარდება და ასევე მინდა დავამატო აი სასმელი წყლის სისტემების გასამართავად, იგივე კასპიის რაიონი ავიღოთ, სადაც ერთი აჟიოტაჟი იყო ამასთან დაკავშირებით, რადგან პროექტი განხორციელდა, მაგრამ რეალურად მოსახლეობას მიეწოდება მინძური წყალი, ხო? ფაქტია. ფაქტია ის, რომ ტენდერს, რომელიც კომპანია იღებს, ამ ტენდერის დასრულების შემდეგ მას სახელმწიფო რასაც ამას ტენდერის ჩატარების ფულს უგებს, შემდეგ ამისთვის წილი მას აღარ ხდება, იმიტომ რომ ეს სასმელი წყლები თქვა სოფელში გადასახადი არ არის ამ სასმელ წყლზე, ანუ კომპანია ვერ იღებს ამისგან მოგებას, ანუ ეს არის ერთჯერადი სისტემა, რომელზეც კომპანია იმდენად დიდ პასუხისმგებლობას არ ჩადებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად, როდესაც ერთჯერადად განახორციელებს ის ფულს გააკეთებს, ამიტომ მოსახლეობას უფასოდ მიეწოდება წყალი და ამიტომ დიდ ანუ ამ პრობლემის მოსაგვარებლად სახელმწიფო რა ბერკეტი, რა მექანიზმი უნდა შეიმუშაოთ, რომ ამ ტენდერების იგივე თქვენ კოლეგამ ახსენა პასუხისმგებლობის საკითხი თუ როგორ შეიძლება ის რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ, რომ ტენდერები ჩატარდეს გამართულ დონეზე და რა თქმა უნდა უპირველესად დასახვეწია კანონი ამ თემასთან დაკავშირებით რაღაც, მაგრამ აი ეს პროექტი, რაზეც ჩვენ დავისაუბროთ ეს მეტყველებს იმაზე, რომ ზოგადად წყალი ქართველ მოსახლეობას უნდა მიეწოდეს უფასოდ და საერთოდ სრულიად საქართველოს 24 საათიანი რეჟიმით, როცა ესეთი მდიდარი, როგორც თქვენ დასაწყისში შესავალში აღნიშნეთ 26,060 მდინარე, 860 ტბა, ამდენი წყალსაცავი, ეს საქართველო არის ერთ-ერთი მდიდარი. ზოგადად არა მარტო საქართველოში პრობლემა. ეს უფასო წყლის მიწოდება როგორ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ფაქტობრივად საქართველოში რომელიც კომპანიები ქალაქებში ავიღოთ, არის წყლის მომარაგების კომპანიები, სხვადასხვა კომპანიები, მაგრამ სოფლებში რეალურად არ არის. სახელმწიფო ანუ თავის თავზე უნდა აიღოს, სუბსიდიები უნდა გამოყოს. ანუ კი სუბსიდიებს, ანუ სახელმწიფო იმ შემთხვევაში გამოყოფს სუბსიდია უნდა გამოყოს, რა თქმა უნდა, აი რაოდენობრივად, როცა მარტივად ვიტყვი ჯერ იმაზე, რომ საქართველოს ევროპის ბაზარზეც უნდა გავიდეს სასმელი წყლის იმდენი რაოდენობა გვაქვს, რომ ევროპის ბაზარი უნდა ავითვისოთ ჩვენ წყლით და როგორ შეიძლება რომ საქართველოს მოსახლეობას წყალი მიეწოდოს გრაფიკით და თან საერთოდ ზოგს სასმელი წყალი უჭირდეს. ეს ნამდვილად არ შეიძლება. სახელმწიფომ უნდა აიღოს პირდაპირ თავის თავზე, რომ მოსახლეობა უზრუნველყოს სასმელი წყლით. არა მარტო სასმელით, ასევე სარწყავი წყლითაც. კი, მაგრამ სახელმწიფო თავის თავზე ვერაფერს ვერ აიღებს, იმიტომ რომ სახელმწიფოს ბიუჯეტი მოიხსენებათ რა დღეშიც არის.
როდესაც ამისი ფინანსური სახსრებია სახელმწიფოს არ გააჩნია, რომელ სუბსიდიაზე, რომელ დაფინანსებაზე და რომელ გრანტზეა და რომელ ტენდერზეა საუბარი. ანუ არსებობს რეალური ინვესტორები, რომლებიც იძახიან, ჩვენ ჩავდებით ფულს, თქვენ გააკეთეთ ინდუსტრია. სახელმწიფომ აიღოს თავის თავზე პასუხისმგებლობა, რომ მე ამ ფულს ამოვიღებ. თვითონაც მიიღოს მოგება, მეც მივიღო მოგება და ხალხმაც მიიღოს მოგება. კეთილი ბატონო როინ, აქ საინტერესო ფაქტია ის, რომ საქართველოს როდესაც ვთქვათ იგივე ცარიზმის რუსეთის დროს ქალაქებში იყო საემიგრაციო იგივე სარწყავი სისტემა გაყვანილი, მაგრამ თის მოსახლეობაში ყოველთვის ეს მოსახლეობა თავის თავზე კისრულობდა იმას, სასმელი წყალი გამოეყვანა იგივე ბუნებრივი საშუალებით, ხელოვნური საშუალებებით და სასმელი წყალი ყოფილიყო სოფელში. თუმცა შესაძლებელი იყო სოფელში ყოფილიყო ერთი წყარო, მაგრამ რეალურად ეს ხდებოდა. იგივე საემიგრაციო სისტემა, მაგალითად მაღალმთიან რეგიონებში, იგივე აჭარაში, ან ხევსურეთში, ან სვანეთში, რეალურად ხდებოდა საემიგრაციო სისტემის გაყვანა და ეს მოსახლეობა თვითონ გაყავდა, პრობლემა არ ექნებოდა. აქამდე საქართველოს მოვიდა რეალურად მე-12 საუკუნეში და მე-13 საუკუნეში თამარობს დროს საემიგრაციო სისტემა იყო გამართული, უბრალოდ სირცხვილია 21 საუკუნეში ეს თემა რო არ გამართულა და ხო არ ფიქრობთ რომ თქვათ იგივე მოსახლეობა თქვათ უნდა თქვათ რომელიმე სოფლის თქვათ უნდა გაუწიოს იმას კოორდინაცია რომ თვითონ თავიანთი ერთობლივი კონტროლი თქვათ სახელმწიფო რაღაც თანხები გამოყოს და თვითონ შეძლონ თქვათ ამ წყლის უზრუნველყოფა, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობა თქვათ აიღოთ ის უფრო საკუთარი თავისთვის უფრო უკეთესად შეძლებს და პასუხისმგებლობით შეძლებს, ვიდრე კომპანია, რომელიც ტენდერში მონაწილეობას იღებს. ფაქტია, რომ ამ მხრივ ქვეყანაში პრობლემა დგას, მაგრამ სახელმწიფომ გამოყოს თანხები, სადაც მუნიციპალიტეტებში უნდა შეიქმნას ესეთი ჯგუფები, რომლებიც ამას მიაქცევენ დიდ ყურადღებას მოსახლეობასთან შეთანხმებულად ერთად უნდა იმოქმედოს შეთანხმებულად და კოორდინირებულად და რა პრობლემები აქვს უკეთესად გაიგონ ახლა რა თქმა უნდა იმდენად არ ეწოდება პრობლემა მთავრობას რაც ხალხს და პირადად დგენან იმ პრობლემების წინაშე და ამიტომ უნდა დაინტერესდეს თვითონ მუნიციპალიტეტებში სოფლის გამგებლები იქნებიან თუ ეს წარმომადგენლები უნდა დაინტერესდნენ და ერთად შეიმუშავონ რაიმე ალტერნატიული გზა რითაც მოხდება სასმელი წყლის დათვისება. და ეს მოსახლეობა აუცილებლად უნდა იყოს ეს დაფუძნებული უნდა იყოს მოხალისეობრივ საფუძვლებზე. ეხლა სახელმწიფოს ნამდვილად არ გააჩნია იმის სახსრები, რომ ყველას ვინც მოინდომებს ამ ჯგუფში ყოფნას, გადაუხადოს ხელფასი, ხო? და საქართველოში ამის ძალიან დიდი პრობლემა დგას დღესდღეობით, რომ ხალხს უჭირს რა თქმა უნდა ყველა პროექტიდან ან საქმიდან შემოსავალს ეძებს, მაგრამ ეს უნდა გაითავისოს ყველა ქართველმა თავის თავში, რომ ამ ჯგუფში ყოფნა თუნდაც თუ შეიქმნება, ამ ჯგუფში ყოფნა იქნება მისი შემოსავალი აქედან და მოგება იქნება ის სასმელი წყალი, რომელიც მას ეთმობა. კეთილი ბატონებო, ძალიან საინტერესო იყო. მე მინდა ცოტა გლობალურ თემაზე გადავიდეთ. მოგეხსენებათ, ეს რა თქმა უნდა, წარწყლების რესურსი საქართველოს ძალიან დიდი გააჩნია, მაგრამ შესაძლებელია ეს იყოს საფრთხე და რისკების მძროებელი. იგივე დავიწყოთ ქვეყნის მასშტაბით. იგივე რამდენად ქვეყანა მზად არის იმის რომ თქვა გაზაფხულისთვის, როდესაც მდინარეები დიდდება, ჩამონადენი წყლების რაოდენობა და მასიურობა უფრო მეტი არის. იგივე ალბათ კახეთში რა ვითარება არის. ამაზეც ვისაუბროთ ბატონო როინ თუ შესაძლებელია რომ რამდენად სახელმწიფოს ჩვენ ყოველ წელს უყურებთ რა ხდება გაზაფხულობით. ყოველ წელს უყურებთ რამხელა პრობლემის წინაშე დგება მოსახლეობა, რამხელა ზარალის წინაშე დგას სახელმწიფო. თუნდაც თქვენ წეგან ჩვენ ვისაუბრეთ დურუჯის ამ საკითხთან დაკავშირებით, სახელმწიფოს გამართული პოლიტიკა არ აქვს რა ვთქვათ ახლა თავი რო არ მოვიტყუოთ, არ არსებობს ნაპირსამაგრის სამუშაოები არ ტარდება, მე არ არსებობს იმისი ჯებირების საკითხი არ არის მოგვარებული, ყოველ გაზაფხულზე ადიდება ალაზანი, ადიდება იორი, ადიდება რიონი, ადიდება ენგური, ადიდება მდინარეები და ჭოროხი და წაიღებს მოსახლეობის ეს ადმინისტრაციული კანონი, ეს სამართლებრივი ნორმა და ადმინისტრაციული კანონი ითვალისწინებს იმას, რომ მუნიციპალიტეტი პასუხისმგებელი არის ამ იგივე წყლის რესურსების გადანაწილებაზე თავიანთ მუნიციპალიტეტში. მუნიციპალიტეტი ხო არის ეს პატარა ქვესტრუქტურა, სახელმწიფოური ინსტიტუტები, ხო შეუძლია მუნიციპალიტეტს, ვთქვათ, რომელიმე ქვეყნის მუნიციპალიტეტთან, ვთქვათ, ჰოლანდია არის წყლის რესურსების მართვაში პირველი ქვეყანა არის, ეს შესაძლებელია ითქვას ასე. შესაძლებელია დაუკავშირდეს, რომ იქაურ მუნიციპალიტეტს და შესაძლებელია, რომ ვთქვათ, მოიწვიოს და ის
თქვა ტენდერები იგივე ის გამოცდილება გაუზია რომ იმიტომ ასეთი შემთხვევა კახეთში იყო ყოველ შემთხვევაში დურუჯის პრობლემა მოგვარდა იგივე მუნიციპალიტეტმა დაამყარა სხვა ქვეყნის უნივერსიტეტთან ურთიერთობა ხო მაგრამ რაში გვაქვს აქ სამთხე იგივე მუნიციპალიტეტი ზედა სტრუქტურებიდან არ ხდება ან მუნიციპალიტეტზე ნებისმიცება თუ იგივე მუნიციპალიტეტის მუშახელს არ გააჩნია ცუდი ნათქვამია მუშახის მომსახურე პერსონალს არ გააჩნია იმის კონფიდენციალურობა რომ ეს გააკეთო იცით რა მე ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია ზედა სტრუქტურები უკრძალავენ თუ არა მუნიციპალიტეტის მთავრობას და ადგილობრივ თვითმმართველობას სხვებთან სხვა ქვეყნის ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტებთან ურთიერთობას მაგრამ თუ ამ თემას ჩვენ წამოვწევთ წინ და მივაწოდებთ გამგებლებს მივაწოდებთ საკრებულოს თავმჯდომარეებს მივაწოდებთ გამგებლის მოადგილეებს შეიძლება დაებადოთ მათაც იქნება არ უფიქრიათ ამ თემაზე წესით მათ უნდა იფიქრონ ასეთ საკითხებზე და მათი პირველი მოვალეობა არის მათი რაიონის მოსახლეობის კეთილდღეობა და მათზე ფიქრი მაგრამ იქ იმდენი პრობლემაა იმდენი მე მესმის მათი და აბსოლუტურად მხარს დავუჭერ ნებისმიერ საკითხში და დაუდგები გვერდით როდესაც დაიწყება რაღაცა კეთილი საქმის კეთება და ალბათ ჯობია მივაწოდოთ ინფორმაცია და ინფორმირებულობას გავუსვათ ხაზი და გავაკეთოთ ინფორმაციის მიწოდება მათთვის რომ დაამყარონ ურთიერთობა სხვადასხვა ქვეყნების მუნიციპალიტეტებთან მე მაგალითად მაქვს ერთი ინფორმაცია ხა ნუ ამ თემას არ ეხება მაგრამ შემიძლია ვთქვა რომ თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტმა დაამყარა კავშირი გერმანიის მთავრობასთან თეთრი წყაროში არის სოფელი ასურეთი რომელიც ადრე გერმანული კოლონია იყო ელიზაბეთ თაილი ერქვა და ხდება ახლა ამ სახლების და აღდგენა ყველა პროექტში შეიძლება ასეთი ურთიერთობა ენის გამონახვა ძალიან კარგია. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ როდესაც გადავდივართ კაპიტალისტურ რელსებზე საქართველოს რეალურად, უნდა მიეჩვიოს იმას, რომ პრივატიზაციის პერიოდში საქართველოს ხელისუფლება პასუხისმგებლობას იხსნის, ამიტომ მუნიციპალიტეტები იგივე სოფლის გამგებლები, იგივე რაიონები მთლიანად უნდა შეეცადონ, რომ მოიძიონ თავიანთი, თქვათ, ქალაქებისთვის, რეგიონებისთვის ინვესტორები, რომ საკუთარი ინფრასტრუქტურის გასამართად. Zulpasu telemaყურებლებო რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით გადაცემის მეორე ბლოკში.